მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწვევთ ერთცულოვნების სალონში. დღეს ჩვენი განხილვის თემა გახლავთ აზროვნება, ღრმა აზროვნება, ანალიტიკური აზროვნება, საერთოდ აზროვნების ფენომენი. და ბუნებრივია, რომ ამ გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად ჩვენ მოვიწვიეთ ფილოსოფოსები. ესენი გახლავთ ბატონი თემურ ჯალაღონია, რომელიც გახლავთ თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. და ამავე უნივერსიტეტის პროფესორი, ასევე ფილოსოფოსი, ბატონი ირაკლი ბრაჭული, გადაცემას უძღვება დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. ბატონო დემურ, ბატონო ირაკლი, პირველ რიგში ალბათ ჩვენ გვინდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, თუ როდის მიაქცია საერთოდ კაცობრიობამ ყურადღება ამ აზროვნების ფენომენს, რამდენად ადრე შეიგნო, მან რას ნიშნავს აზროვნება? ხო, მაგახსენებათ, რომ აზროვნება ურთულესი ფენომენია. თავისთავად ჯერ კიდევ შეგვიძლია ჩვენ ანტიკურობას მივმართოთ ამისთავობას განსაკუთრებით გამოკვეთილად სოკრატესთან გვაქვს ჩვენ რა შეიცან თავი შენ და აქ იწყება უკვე ადამიანი იწყებს სიღრმისეულად თავის გაცნობიერებას თუ ვინ არის ის რა შეუძლია მას და რა არის ეს აზროვნება საერთოდ აი როდესაც სოკრატემ ცადა რომ გარეთ სამყაროსკენ, ანუ როგორც მაშინ ბერძნები ეძახდნენ კოსმოსისკენ, ფიუსისკენ, იყო გონება მიმართული, მან ცადა მოებრუნებინა ეს თავისთავისკენ. ანუ იწყება ადამიანის კვლევა. ვინ არის? ვინ ვარ მე? აი სოკრატემ ეს კითხვა დას. აქ იწყება სწორედ აზროვნების ფენომენის აი ცალკე კვლევა. თუ რა არის აზროვნება? აზროვნება მართალია იკვლევენ იმ სოკრატიდან მოყოლებული დღემდე, მაგრამ ურთულესი ფენომენია, რადგან აზროვნებას როცა ვიკვლევთ, ისევ აზროვნებით უნდა ვიკვლიოთ. ჯერ თვითონ თავის დავად აზროვნება არ ვიცით რა არის და ესე იგი ამით უნდა ვიკვლიოთ აზროვნება, აი ასეთი დილემის წინაშე დგას თვითონ აზროვნება, როდესაც აზროვნებას მიმართავთ. აი ძალიან საინტერესო, რომ აზროვნება საჭიროა იმისთვის, რომ გავერკვიოთ როგორ ვაზროვნებთ. ანუ რეფლექსია თავისთავში და ჩაღრმავება. ეს სრულიად აუცილებელია, ანუ ამის უნარი უნდა ქონდეს. ჯილდო ადამიანს ეს უნარი აქვს სწორედ. რადგან ადამიანი გონებითაა დაჯილდოებული. სწორად თქვა, რომ თქვენ რომ დასვით საკითხი, რომ როდიდან იწყება აზროვნების საკითხის შესწავლა და ასე შემდეგ. აზროვნების გამოყოფა, თქვათ, სულიდან და გონებიდან და ცალკე სპეციალურ საგნად. ანტიკური ფილოსოფიის დამსახურება ალბათ. ანტიკური უკვე პროფესიული ფილოსოფია რომ წარმოიშვა, იქ უკვე ფილოსოფია ფაქტიურად აზროვნების შესახებ აზროვნებათაც შეგვიძლია განვიხილოთ. და ეს უკვე ნიშნავს, რომ აზროვნება შესულია მართლაც თავის უმაღლეს საფეხურზე, განვითარებულია, რადგან თავის შესახებ აზროვნებს უკვე. და აი სიტყვა ტერმინი რეფლექსიას იხმარებთ, ხო? რეფლექსია არის ზუსტად ეგ, რომ აზროვნება მობრუნებულია თავის თავზე და რანკი მობრუნებულია, ეს ნიშნავს, რომ განვითარებადიც არის, განვითარებადი ფენომენია უკვე. ალბათ ჩვენი მაყურებლის იმ ნაწილისთვის, რომელსაც არის ეს ტერმინი რეფლექსია, გავმარტოთ, რა არის რეფლექსია? რეფლექსია არის აზროვნების მობრუნება საკუთარ თავზე. რე არის შემრუნება. და აზროვნება საგნად იქცის თავის თავს და იმეცნებს თავის თავს. და თავის საკუთარ აზროვნებას. როგორ აზროვნებს? თვითონ აზროვნება იწყებს აზროვნებას აზროვნებას. ანუ აზროვნება, როდესაც მიმართულია იმისკენ, რომ გაანალიზოს საკუთარი აზროვნება. ალბათ ეს გაანალიზოს, შეიმეცნოს. ოღონდეს რეფლექსია არ უნდა აღვერიოს ფიზიოლოგიურ რეფლექსს. ეს ორი აბსოლუტურად განსხვავებული რაღაცაა. რეფლექსია ეს სპეციალური ფილოსოფიის პროფესიული სპეციალური ტერმინია, რომელიც ნიშნავს აზროვნებას, რომელმაც იცის უკვე საკუთარი თავი, ანუ კრიტიკულ აზროვნებას, განვითარებულ აზროვნებას, რომელიც ემყარება, ესე იგი, სტიქიურად მიმდინარე რაღაც მენტალური პროცესების გაცნობიერებას და შეგნებულ მართვას. თუ როდიდან იწყება საერთოდ აზროვნებას და ყურადღების მიქცევა, მე რა თქმა უნდა ეს კითხვა დავსვი, ეს კითხვა დასმული იყო ფილოსოფოსების მიმართ. ანუ ფილოსოფოსთა თვალთახედვით, თავისთავად რა თქმა უნდა აზროვნების ფენომენი ჩვენ უნდა
ვეძებოთ, ეს დასაბამი უნდა ვეძებოთ თვითონ შესაქმეში. როგორც კი ქმნის უფალი ადამიანს, იმ წუთშივე, იმ წამიდან მას ეძლევა აი ეს საოცარი ჯილდო, ეს საოცარი საჩუქარი ღვთისაგან, რასაც ქვია აზროვნება. და თან გავითვალისწინოთ ის, რომ სამოთხისეული აზროვნება ბევრად განსხვავდებოდა იმ აზროვნებისაგან, რაც ჰქონდა უკვე ადამიანს სამოთხიდან განდევნის შემდეგ. ანუ ის დასუსტდა, დაზიანდა და დააზიანა რა, დააზიანა იმ ცოდვამ, იმ მძიმე ცოდვამ, რა თქმა უნდა, ჩაიდინა სამოთხეში და იქიდან განდევნილ ადამიანს არა უკვე ძალიან ბევრი რამი შეეტყო ეს და ერთ-ერთი გახლართ ის აზროვნების დასუსტება. აუცილებლად გასათვალისწინებელია ჩვენ როდესაც საუბრობთ აზროვნებაზე და აზროვნების ფენომენზე. მაგრამ რა თქმა უნდა, ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ მართალია შეიძლება ახალგაზრდულად შეირყნა ადამიანის გონებრივი შესაძლებლობები, აზროვნო სისტემა, ასე ვთქვათ, სამოთხიდან განდევნის შემდეგ, მაგრამ სრულად არ ახოცილა, რა თქმა უნდა, და დარჩა ნაწილი და რაც უფრო ახთეს ადამიანის დაახლოებას უფალთან, რაც უფრო ხდება კავშირის აღდგენა, იმ განწყვეტილი კავშირის აღდგენა უფალთან, რა კავშირის გაწყდა გარკვეულწილად სამოთხიდან მისი გამოდევნის შემდეგ, ანუ რაც უფრო მეტად ხორციელდება რელიგია. რელიგია ნიშნავს ეს მოძისკნა რელიგარიდან, რაც ნიშნავს კავშირის ხელმეორე აღდგენას. აზროვნებაც რაღაც მომავალში სხვანაირი ხდება. ანუ აზროვნება ხდება ისეთი, რაზეც პავლე მოციქული მიუთითებდა, რომ ამე თუ ჩვენ გონებაი ქრისტესი გვაქვს. ანუ უკვე ქრისტეს სიბძნით გამშვალული გონება უკვე რაღაც მომავალში არის სხვა ტიპის გონება, მაგრამ დაუბრუნდოთ ისევ მაინც იმ პერიოდს, როდესაც აი ფილოსოფოსები იწყებენ ამაზე ფიქს. როგორც აღნიშნეთ, პლატონის სახელმწიფო მეშვიდე წიგში არის გამოქვაბული სმითი. ძალიან საინტერესოა, ძალიან. არა თუ საინტერესო, სწორედ აქ აჩადებული ჩვენ გადაცემა დღეს. ასეც მიდის და რაზეც უნდა ვისაუბროთ, აი ღმა აზროვნებაც, ანალიტიკური აზროვნებაც, რადგან იქ ასეთნაირად აღწერი, რომ ადამიანები ამ გამოქვაბულში არიან მიჯაჭული და უკნან ანათებს სინათლე, რომელიც ჩრდილებს აჩვენებს აი ამ მიბული ადამიანები წინ, ლანდებს ხედავენ ადამიანები. აი მაშინ დაიცვა ჯერ კიდე უკვე თქვენ, მე ვაგრძელებ თქვენ საუბარს, თქვენ როცა ბრძანეთ, რომ აი ეს ნაკლოვანი გონება თუ აზროვნება სამოთხიდან გამოძევების შემდეგ ადამიანი არ არის ის, რაც იყო, ხო? და კარგად ჩანს პლატონთან, რომ ადამიანს გონია ნამდვილი ეს, რასაც ჩვენ ლანცვეძახით, ანუ რაც მოძრაობს უკან განათებულიდან მომდინარე ლანდები, არა? ადამიანს ეს გონია სინამდვილე. პლატონი აგრძელებს ამ მითს თუ ამბავს ისეთნაირად, რომ ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც აიშვებს, განთავისუფდება, ასე რომ ვთქვათ, და ზევით აპოვდება. აი სადაც ლანდები ჩანს და იქ ნახავს, რომ უფრო სწორად თვალის მომჭრელ სინათლეს შეხვდება. ადამიანმა ისეთი ნათელი ნახა, რომ აი თვალმა ვერ გაუძლო ამას, მაგრამ ნახა რაღაც მეტი ვიდრე აქ ადამიანები და ის ჩამობრუნდა უკან. მერე კი არ ჩანს იქ ეს ადამიანი, რა მოუვიდა ამ ადამიანს, მოიტანა მან ამბავი, რომ არ არის ასე საქმე, რომ რასაც ჩვენ ვხედავთ ის არ არის ნამდვილი, ანუ ჭეშმარიტი. ჭეშმარიტება სხვა რაღაცა, შეიძლება ჩახოლის კიდევაც არ დაუჯერეს ამ რაღაც, მაგრამ აქ რა დგას, ესე იგი, აი ადამიანი აქ იწყებს, აი ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, აზროვნებაზე, აზროვნებას, არა? ეს ერთ-ერთი აზროვნება, როდესაც ეგ არის, შენ ლანც უყურებ, მასზე ფიქრობ, აზროვნებ, მაგრამ ამ ერთმა მოისურმა თუ ორმა თუ ხუთმა აი ამ ლანდის არსის კვლევა, რა არის ეს ლანდი? და აზროვნება ისიც არის, რომ მიხვდე, რომ ეს ლანდია და არარეალური. ეს ლანდია არარეალურია და მე შემდეგ მიდის, რა არის რეალური და რა არ არის რეალური, ეს კიდევ სხვა პრობლემაა შემდგომ, არა? აი ეს არის.
აი თვითონ თქვენ რო ბძანეთ ბიბლიაში, როგორც არის არა, პირველი ლოგოსი, არა სიტყვა ამბობს უფალი, იქმე ნათელი, იქნა ნათელი. მან თქმა და თქმა ერთია. აქ დრო არ არსებობს ხანიერება რა. ე ჩვენ გამსაზღვროთ ასე რომ გავაგებინოთ ერთმანეთს. თორემ იქმნება ეს საგანი, ნივთი თუ რაღაც, ხო? ადამიანი შექმნა. მაგრამ ადამიანსაც აქვს ჯილდო რა, აზროვნება. მართვა მიცა ეს უნარი, გონი. გონი გონიერი და შემოქმედების უნარი. აი ამით უახლოვდება ის უფალს, რაც მერე ნაკლოვანება რასაც დაუძახეთ შენ, აი ის დააკდა ადამიანს იმ 60-დან გამოძევების შემდეგ. მას შეუძლია აი ერთ ადგილას სახარებას თუ გავიხსენებ, ხა ზუსტად შეიძლება მე ვერ ვთქვა, მაგრამ უფალი რომ მეუბნება ცხოველები რომ მიუყვანა და დაარქვი სახელი და რასაც დაარქვევ, ის იქნება სახელი მისი. ანუ ადამიანს აქვს უნარი, ესე იგი წდეს არს. ანუ 60-ისეულ ადამიანს აი ამის უნარი აქვს ადამიანს. ჩვენ ეს დავკარგეთ და აი აქედან გავაგრძელოთ ახლა ვინ არის ადამიანი და რა არის აზროვნება. აი ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ რომ აი ის აზროვნება რაც ქონდა ადამიანს 60-ში. მაგრამ რა ქონდა ეს არ ვიცით ჩვენ. არ ვიცით ჩვენ, მაგრამ ჩვენ ვიცით ის რომ ის ჭრედა არს. არს ჭრედა და საიდან ჩანს ეს კიდევ რომ სახელებს არქმევდა. ეს სახელების დარქმევა ხო ნებისმიერ ხა შეიძლება დღევანდელ ადამიანს ფიქროს რა უნდა სახელს დარქმევას. ნებისმიერ გამოხატავდა ეს სახელი. ნებისმიერ სიტყვას სიტყვით შეგილია რაღაც ნებისმიერად მოიგონო რამე სიტყვა და რაიმე საგანს მისეი სიტყვა, მაგრამ ეს ასე არ იყო 60-ში. იქ აი თქვენ რასაც ძანებს სწორედ რომ იმ საგლის, იმ ცოცხალი არსების თუ არაცოცხალი არსების ას გამოხატავდა ეს სახელი. ანუ იყო რაღაც განსაკუთრებული სიბძნით, განსაკუთრებული სიბძნე იყო ეს იმ პირველი ადამიანების, რომელსაც აი ეს უნარი ჰქონდათ. ეს არის გონი გონიერი წტომა იმ არსის, საგნის არსის. აი ეს უნარი ჰქონდა, ეს ჯილდო იყო. ჩვენ ახლა უკვე მაძიებელი ვართ ამისა. ანუ ამისკენ მივისწრაფით, ამ წვალებით, რომ ამას წდეთ, მივიდეთ როგორმე. მთელი ადამიანური ცხოვრება ხო ეს არის? რა? სწორად ითქვა, რომ ჩვენი 60-ისებური ყოფიერების სპეციფიკური ნიშნები ჩვენთვის უცნობია, ყოველ შემთხვევაში ცოდნის დონეზე. იმ აზროვნების სპეციფიკა, რომლითაც ადამი და ევა 60-დან გაძევებამდე აზროვნებდნენ, უცნობია. მეცნიერულ დონეზე მისი არტიკულაცია ჩვენთვის, ჩვენი გონებისათვის, დღევანდელი კონდიციისათვის, ჩვენი გონების შეუძლებელია. და მხოლოდ აი თვითონ პლატონიც როდესაც ლაპარაკობს ამ გამოქვაბულამდელ და გამოქვაბულის გარეთ იმაზე მაშინვე გადადის მითოსის ენაში გადადის და პოეზიის ენაზე გადადის. ამ ენაზე ვერ ახდენს, ანუ თეორიულ ენაზე მის არტიკულაციას ვერ ახდენს. და ფაქტიური ვითარება როგორია? ცოდნის დონეზე, რომ ჩვენ ვიცით რომ მეცნიერება უბრალოდ იცის რომ ადამიანი არის, საიდანაც ადამიანი შეიძლება დავარქვათ მას. სადამდენა ჩვენი ცოდნა წდება, ეს არის ჰომო საპიენს ასე უწოდებს, გონიერი გონიერი ადამიანი. ანუ რგინდაც მოაზროვნად გენატოდოთ, მაგრამ ეს გონიერი ადამიანი რატომ უბრალოდ მოხერხებული ადამიანია ეს გონიერი ადამიანი, რომელიც იარაღს აკეთებს და რომელიც შეუძლია გამოთვალოს და გაიგნოს გარე სამყაროში თავისი ფიზიკური არსებობის შესაძლებლობები. აწარმოს ის აუცილებელი პირობები, რომლის გარეშეც ის ვერ არსებობს, ბუნებრივად ვერ არსებობს, ხოლმე ბუნებრივად არსებობს. დღეს რა თქმა უნდა უკვე ცნობილია, თუნდაც ეთნოლოგიის, ანთროპოლოგიის დონეზე, რომ ჰომო საპიენსი შეუძლებელია იყოს უპეს საპიენსი ისე, რომ ის ამავდროულს არ იყოს ჰომო სპირიტუალის, ანუ სულიერი არსება, სულიერი, ანუ გაყოფილია ეს. მაგრამ ერთ ადამიანში და ჰომო სპირიტუალის რას ნიშნავს, რომ ეს რაც ფიზიკური არსებობისთვის ჭირდება, ის ცოდნა მას აქვს, გამოთვლითი აზროვნება, თქვათ. მაგრამ ამავდროულს მას აქვს აზროვნება ისეთ საგანზე, რომელიც არაფერ შეერჭირდება ფიზიკური არსებობის, ანუ ზებუნებრივისაკენ ტოლვა აქვს. გაყოფილია ეს ორი აზროვნების ეს ფორმა. აი ეს დაცემული და არაპირველადი ადამიანის შემდეგ ეს წავიდა ცალცალკე. ორი დისკურსი გამოჩნდა. ანუ აქ მოაზროვნეს უნდა იმის თქმა, რომ ესე იგი ფიზიკურ რაც ვთქვით, ფიზიკური არსებობის, უბრალოდ არსებობისთვის
რაღაც ასეთ საკითხებზე ფიქრი შეიძლება ინტელექტი არც იყოს აუცილებელი. ანუ ადამიანი შეიძლება ისედაც იცოცხლოს ინტელექტის გარეშე გადაცოცხლებს. აი ამ ტიპის ტექნიკური ინტელექტი მას ჭირდება. ტექნიკური არა, მაგრამ აი რაღაც ისეთი განსაკუთრებული ესე იგი აზროვნება მიღმა რა არის რომელიც მას ყოველდღიურ ცხოვრებაში თქვათ ას ჭირდება. ხო, ეს ინტელექტია პირობითად, თანამედროვე ტერმინებით. მაგრამ ეს არის ჰომო საპიენსი. ეს არის ჰომო საპიენსი, მაგრამ ჰომო სპირიტუალის ეს სხვა რაღაცაა. იმისი სული ითხოვს უკვე. სული ითხოვს. მიღმა უნდა გასულა. არაფერ შეიძლება ჭირდება, ეს არაფერ შეიძლება ჭირდება. სინამდვილე ჭირდება. ანუ თუ ადამიანი ფიზიკურად არ ჭირდება. ფიზიკურად არ ჭირდება, მაგრამ ფიზიკურად არ ჭირდება. მაგრამ ფუნდამენტური სტრუქტურის სახით არის ჩადებული, მიდრეკილება რომ იქით გავიდეს. ეს კიდე სხვა და ერთად აღარ არის უკვე, არასამოთხესებული ეგ არის. ჩვენ მივდივართ იმ საკითხამდე, რომ იმის გააზრებამდე, რომ ადამიანი ორი ნაწილისგან შედგება. სხეული და სული. და სხეულს აქვს თავის მოთხოვნილებები და ბუნებრივია სულს აქვს თავის მოთხოვნილება და სულის საზრდელი არის სწორედ ურთიერთობა უფალთან. გამოხატული სხვადასხვა სახით, ეს ლოცვა იქნება მარკვა, აღსარება, ზიარება. მაგრამ აზროვნების თეორიის დონეზე როგორ გავყოთ ეს ორი სხვადასხვა დისკურსი, ასე ვთქვათ. ეს ორი სხვადასხვა დისკურსია. და ერთ ადამიანში, ყურეთ ადამიანი არის მოკვდავია, სასრულია და ამავე დროს გახელებულია უკვდავებისკენ სწრაფად. სულის ეს გახელება. უკვდავებას, ეს გახელება. ეს სულის, სული რო უკვდავია, ამას ქვეჩნობიერად, გაოცნობიერად გძლობს ადამიანს. მაგას სული სხვა. აქედან გამომდინარე, მისი მთვარე, ისა მისი მზერა მიმართულია მომავლისაკენ. ჩვენ ვიცით, რომ საერთოდ ფილოსოფიის ისტორიაში იყო ხალხი და შეიძლება ისინი მარტო ფილოსოფოსები არ ყოფილიყვნენ, ზოგადად ინტელექტის ისტორიაში, რომლებიც თვითონ რომ საერთოდ შეუძლია კი ადამიანს აზროვნება, რასაც ქვია აზროვნება, ობიექტური აზროვნება შეუძლია თუ არა. აზროვნება და შემეცნება უნდა გავყოთ. ეს ორი ცნება უნდა. აი ინტელექტი ახორციელებს შემეცნებას, ცოდნას. და აზროვნება კიდევ სხვა რაღაცა არის. აზროვნება არის ცოდნის მიღმა ჰორიზონტის გახსნა არის, ხო? ცოდნის მიღმა ჰორიზონტის წინაშე დგომის შესაძლებლობა არის აზროვნება საკუთრივი აზრით. აი ეს ორი გაყოფა რომ ვახსენე მე პოსტ ასე თქვა სამოთხისებური აზროვნების ადამიანში, რომ ნათლიანად განსაზღვრა მე ადამიანის მთელი ამ სოფლიური ცხოვრების დადებითი და უარყოფითი მხარეები. აი ალბათ მაყურებლისთვისაც გასაგები და ცნობილი ავტორია ბლეზ პასკალი. ქართულადაც კარგად არის თარგმნილი და ალბათ ბავშვებიდანაც კითხველი კაცისათვის ცნობილია და ის მისი ცნობილი დებულება ცნობილია, რომ ორი ლოგიკა არის, გულის ლოგიკა და გონების ლოგიკა. არის ღმერთი აბრაამისა, ისააკისა და იაკობისა და ფილოსოფოსთა ღმერთი. ეს ორი სხვადასხვა რამეა, ეს გაყო. მაგრამ ეს მეც მგონა პავლე მოციქულიდან მოდის მისი ინტერპრეტაცია პასკალის მიერ გვიანდელი, რომელიც პასკალი ამბობს, რომ პავლე მოციქული ცნობილი კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში ამბობს, რომ იუდევლები ნიშნებს ეძებენო ქრისტეში. ხოლო ელინები სიბძნეს, ანუ ისინი ფილოსოფიური არგუმენტაცია უნდათ, რომ ქრისტე მიიღონ ელინებს. სასწაულს ეძებენ. იუდევლები სასწაულს ეძებენ, ანუ ნიშნებს ეძებენ. ხოლო ელინები, ანუ ფილოსოფოსები, აზროვნ ორი სპეციფიკური აზროვნების წეს წარმოგვიდგენს პავლე მოციქული, ორ განსხვავებულ დისკურსს თანამედროვენით რო ვთქვათ. იუდეველთა დისკურსი, ეს წინასწარმეტყველური დისკურსი, პროფეტული დისკურსი, რომელიც ნიშნებს ეძებს და მეორე ელინური დისკურსი, რომელიც ეთქოს ლოგიკურ არგუმენტაციას, აბა ლოგიკურად დამისაბუთე თუ ქრისტე ასე შემდეგ. და ქრისტეს დისკურსი არის პრინციპულად განსხვავებული მათგან. აი ამ ორივესგან დისტანცირებული, ეს სხვა აზრო, სხვა გზა არის აზროვნებაში. სულ სხვა აზროვნება, აი ეს უნდა გაგვაგებინოს ჩვენ. და პასკალი გამოხატავს აი ასე რომ გულის ლოგიკაა და გონების ლოგიკაა და ამ ორ დისკურს შორისო პასკალი ამბობს რომ ჰეი გონება ამპარტავანო მოიდრიკე თავი და ჩადი გულში, ესე იგი გონება უნდა ჩავიდე გულის სიღრმეში და იქიდან აღავლინე ლოცვა ღვთისმშობლის და დადუმდი გონება. პასკალი რომელმაც იყო გონების ლოგიკისაც პირობითად უდიდესი გენიოსი მათემატიკოსი და ძალიან ღრმათმოწმუნე ასევე რელიგიური ვირტუოზიც ასეთი ტერმინებით რო ვთქვათ. ეს პასკალის ვარიანტია, მაგრამ თვითონ ეს როგორ უნდა მოხდეს აი ამ ორი დისკურსის თანამედროვე ნაზრ რო ვთქვათ ფერიცვალება და ესე ასე ვთქვათ სამოთხესებური ადამიანის აზროვნებაზე თქვენ საუბრობდით და აზროვნების აღდგენა ეს ამოცანად რჩება. ეს თვითონ უნდა გაიაროს ეს გზა ადამიანმა და ამის ასე ვთქვათ რეცეპტები და ამის ასე ვთქვათ რაღაცა დირექტიული სწავლება ალბათ შეუძლებელია, იმიტომ რომ აზროვნება ამავე დროს ორი ფუნქცია აქვს რა აზროვნებას ფილოსოფიურ ენაზე ვთქვათ. ეს არის ემანსიპაციური ფუნქცია, ანუ განმანთავისუფლებელი აზროვნება და აზროვნება არის
კათარსისული ფუნქცია, ეს ბერძნები მოუკვეცოდნენ. გამწმენდელი და ხოდა თუ ეს ფუნქციები დაკარგა აზროვნება, მაშინ წმინდა ტექნიკური ინტელექტის მიმართულებით გადადის, ტექნიკურ ოპერაციებს აწარმოებს, მთლიანად მოწყდება ამ ძირეულ აზროვნებას, აღარც აზროვნებს რა. შეიძლება იმეცნებს, მაგალითად თანამედროვე მეცნიერება იმეცნებს, შემეცნებას ახორციელებს და ტექნიკურ რეალიზაციას, მაგრამ სრულიად აღარ აზროვნებს. ხო, მაგრამ ხო არის აზროვნების ტიპი, რომელსაც კატარზისთან არანაირი კავშირი არ აქვს. ზუსტად ეს ტიპია, ტექნიკური ინტელექტი, რომელიც არა მარტო ტექნიკური, ანუ ბოროტებისკენ მიმართული აზროვნება. საბოლოოდში ეს ტექნიკური ინტელექტი, რომელსაც რელიგიური წყაროებს მოწყვეტილია, რა თქმა უნდა, ბოროტება მოაქვს, დედამიწაზე ბოროტება მოაქვს და სატანის იარაღია ესა. რა თქმა უნდა, ეს ცალსახად დამღუპელი არის. ესე იგი, თითქოს ეს ინტელექტი არის, რომ ადამიანმა თვით შენარჩუნების ბას ემსახურება შეულებრივი მოწყობის დედამიწაზე უფრო და უფრო კომფორტულად. მაგრამ ამავე დროს თვითმოსპობისკენ მიემართება ესა. სრულ რომელიც აი მე-20 საუკუნემაც აჩვენა. ამდენად ეს ღრმა აზროვნება ნიშნავს რაღაც ამ აი მესამე გზის პოვნა, სხვა გზის, რომელსაც ზეც პავლე მოციქული მოგითითებს ჩვენ. აი ეს მუდმივ ამოცანად რჩება, ასე ვთქვათ. აი რაც არის, რომ გამიაცოფა ერთმა სიბზე იგი ამას ოფლიში. დიახ. ანუ პირიქით, ესე იგი, თუ რელიგიურ თვალსაზრისით შევხედავ, სიცოფე, სიგიჟე, სიშლეგე არის სწორედ ის თვითონ ამ ქვეყნიური სიბზე, რომელიც შედეგი ამ ქვეყნიური აზროვნების, მიწიერი აზროვნებისა და არა რაღაცნაირად ისეთი აზროვნებისა, რომელშიც წამყვანი დომინანტი არის თაებრივი სიბზე. რა თქმა უნდა, აი ეს არის გასარჩევი და ჩვენ ალბათ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ საერთოდ აზრებთან დაკავშირებით, აზრთან დაკავშირებით, როგორია დამოკიდებულება ეკლესიისა. ახლა თუ ფილოსოფიური კუთხით განვიხილავთ აზროვნება როგორც ასეთია რა ამ შემთხვევაში, აი რა არის? აი მე გამახსენდა ახლა ჰაიდეგერის ერთი ნაშრომი. რა არის ეს ფილოსოფია? აქვს ასეთი ნაშრომი მას. და იქ ბერძნებს მიმართავს, თაურ მოაზრონებ, პირველ მოაზრონებ ბერძნებს, პარმენიდეს, ჰერაკლიტეს, ძენი ადამიანები, რომლებიც იყვნენ და ეძებდნენ საგნის არს და შეეძლო წვდომა აი ამ საგნის და ფარული რაც არის, იმის ნახვა შეეძლო. სიბრძნეს არის, ხო? დასას მე ვერ შევძლებ, მე არ ვიცი, ისიცი, ანუ იქ შეგიძლია ნახო რაღაც. და ის სვავს კითხვას. აი ძველი ბერძნები სვავდნენ ასეთ კითხვას: რა არის ეს? და უშოთ ჩვენ მაგიდასთან შევხედავთ, თუ მოდი ბერძენმა დასვა კითხვა: რა არის ეს? თქვენ პასუხობთ: მე მაგიდა. ჰაიდეგერი გვეუბნება, რომ ბერძენი როდესაც კითხვას სვავდა: რა არის ეს? და თქვენ პასუხობთ: მაგიდას. არ არის სწორი. ბერძენი სწორედ სწავდა კითხვას და აქ უნდა მას აინტერესებდა რა არის ეს მაგიდა. თქვენ კი პასუხობთ: ეს არის მაგიდა. სწორედ კითხვა საინტერესებს: მაგიდა რა არის თავისთავად? აი ეს არის აზროვნება, აქ იწყება აზროვნება. აი ეს გააკეთეს ძველმა ბერძნებმა, პარმენიდემ, ჰერაკლიტემ, სოკრატემ. ანუ აქ დაიწყო ეს აზროვნებაზე ფიქრი, თვითონ თავისთავად აზროვნება რა არის. და აზროვნებაზე გავლენას ახდენს კიდე ფსიქოლოგია, ადამიანის და მთელი ფსიქოლოგია. ეს გამონათქვამებში, ტერმინებში და ბევრ ამაში სხვაში. აზროვნებას აქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა კუთხე, სხვადასხვა მხარე და ზე არის საჭირო ყურადღების მიცემა. ეს დრამდოდა მეთქვა, კიდევ აქ ლაიტმოტივად შემსაუბრობს გაზეთს, რომ აზროვნება ასე ესმოდათ, აი როგორც კი განხორციელდა პირველი რეფლექსია, რა არის აზროვნება, რა უნდა გააკეთოს აზროვნება და არა შემეცნება. ბერძნებმა, რომელთაც გამოცხადების შემარტება არ ქონდათ, ვიცით ჩვენ, ანტიკურ ბერძნებს, მათ ქონათ ფილოსოფია და აზროვნების დიდოსტატები იყვნენ, პლატონი, სოკრატე და ასე შემდეგ. ისინი ამბობდნენ, რომ თავისუფლება აზროვნების გარეშე შეუძლებელია, აზროვნებაში უნდა განთავისუფლდე. ანუ აზროვნებამ უნდა მოახდინოს დისტანცირება აი ამ ჩვენი ხორციელ მატერიალური ყოფნიდან და მის მიღმა გაგვახედოს ეიდოსების არსთა იდეათა ჭორეტებში უნდა გადავიყოროს. ეს შეუძლია აზროვნებას. და ამავე დროს აზროვნება გამწმენდიც არის კათარზისული ბერძნებისთვის. რას ნიშნავს გამწმენდი? აი სოკრატე ფედონში მსჯელობს, რომ არ გეშინია სიკვდილით. ფედონი არის სიკვდილის წინა საუბარი სოკრატესი მოწაფეებთან. უკვე თასი უნდა დალიო სიკვდილი აქ მსჯელი და მოწაფეები შედიან და ეუბნებიან, რომ ო დიდო სოკრატე, შენ არ გეშინია სიკვდილს? არა, არ მეშინია. რატომ? ფილოსოფოს არ შეიძლება სიკვდილის ეშინოდეს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ფილოსოფია არის მზადება სიკვდილისათვის, ხორციდან გასვლისათვის და მარადიული ჭრატებში გადასვლისათვის. უბრალოდ ეს ქრისტიანობა, მაგრამ ფილოსოფიაც გარკვეულწილად. აბა, კიდევ უწოდებენ პლატონს ქრისტიანობამდელ ქრისტიანს. სოკრატეს. 400 წელი წინ ხდება ქრისტეს შობამდე საუბარი.
ეს უკვე დიდი რამ არის, დიდი რამ არის. ამიტომაც თქვა მე კლემენტე რუსთაველი, ფილოსოფია არის პრეთეოლოგია, თეოლოგიას ამზადებს. ბერძნებს რომ ესეთი მენტალობა ფილოსოფია არ შექმნათ, ადამიანის გონება საერთოდ ვერ მიეღებდა იმ უზარმაზარ გამოცხადებას, ისედაც ვერ ჩაწყდა რა თქმა უნდა. გამოცხადების ჭეშმარიტებას, რომელიც 400 წელს მერე მოხდა, ამიტომ მან მოამზადა ესე. ესე იგი, განთავისუფლება არის, იმიტომ რომ გონება რომ მუდმივად მიმართულია არამატერიალური არსებისაკენ, იდეებისაკენ, თქვა. ამით ის იწმინდება კიდევაც, იმიტომ რომ მისკენ არის მიდრეკილი. ვინც უცხეულებრივ საქმეებს უყურებს, ის გონებას დამძიმებულია, ნუ ბერძენისთვის. გრიგოლ ნოსელი თავის ადამიანის შესაქმნის შესანიშნავად დაკვირვებას ახდენს, რომ დააკვირდით, რომ ცხოველი დიდოთ 4-ზე დადის. 4-ზე რომ დადის, მისი თავის მზერა მიმართულია მიწისკენ. ადამიანი ზე აღმართული დადის ორ ფეხზე, ანუ ისო მოწოდებულია, რომ მისი მზერა მიმართული იყოს ზეცისკენ. და შესაბამისად აზროვნებას. აზროვნება, ანუ ადამიანის აზროვნება ზეცისკენ. ეს არის ყველაზე დიდი მონაპოვარი ადამიანის, რომ ის მიხვდეს, რომ რაზე უნდა იყოს კონცენტრირებული, რა უნდა იყოს მისი მთავარი საფიქრალი. გრიგოლ ღვთისმეტყველი სადაც ამბობს, რომ ესე იგი, ის წუთიო, რომელს როცა შენ ანალოცულობ, ან უფალზე არ ფიქრობ, დაკარგულად იცვლებაო. წარმოიდგინე რა მაღალი კრიტერიუმები არის, რა მაღალი ესე ვთქვათ, საზომია გვაქვს მოცემული მას ქრისტიანისათვის და საერთოდ ადამიანისთვის. აი ეს არის უკვე აი ეს წერვალი ადამიანური არსებობისა და მისი აზროვნებისა. ჩვენ რამდენი ზარ უნდა ვისაუბროთ აზროვნებაზე, ხომ? და საბოლოოდ დავუშვათ 2 საათი ვისაუბროთ და ბოლოს შევეკითხოთ, რა არის აზროვნება. ისევ აზროვნებაზე უნდა ვისაუბროთ. აზროვნება ისეთი ფენომენია, რომელსაც ვერ ვაჩერებთ ჩვენ. ვაზროვნებთ, მაგრამ რომელ აზროვნებაზე ვისაუბროთ? აი ჩვეულებრივ რომ ვაზროვნებთ, ამაზე გვაქვს ჩვენ დღეს საუბარი. თუ სხვა რამეს ვსაუბრობ ჩვენ, ხომ? ანუ იმ ჭეშმარიტ აზროვნებაზე. თუ ადამიანი ყველა აზროვნებს. დიახ. ადამიანი ყველა აზროვნებს. შენ გინდა თუ არ გინდა აზროვნებ. ამას ვერ გააჩერებ ერთი წამითაც. მოდი დავიღალე ამდენი ხანია, რაც დავიბადე, ვაზროვნებ მე. დავასვენო ცოტა ხანი. ამას ვერ შეძლებს ადამიანი. ვერ შეძლებს ადამიანი. და ადამიანი როდესაც დაიწყებს აზროვნებაზე აზროვნებას, აი ხიწება უკვე ჭეშმარიტებაზე საუბარი. და აი ახლა რაც მე ვსაუბრობ, ეს ხო ჩვეულებრივი აზროვნება არ არის. არა? აქ ჩვენ სხვა რაღაცა ფენომენთან გვაქვს საქმე. რეფლექსიას ვაკეთებთ რაღაცებზე, არა? ესა აზროვნება სწორედ. აი როგორც კი რეფლექსიას ვიწყებთ ჩვენ. აი ეს მამარდაშვილი გამახსენდა ახლა. მამარდაშვილი ამბობს ერთ ადგილას, რომ აზროვნებაზე უნდა ვიაზროვნოთ. აი შეგვიძლია ჩვენ მაშინ უკვე ჭეშმარიტებაზე ვისაუბროთ. როდესაც ვიწყებთ აზროვნებაზე აზროვნებას. რაზეც ვაზროვნებ, იმასზე რომ დავიწყებ მე ფიქს აზროვნებას. ეს შეუძლია ადამიანს. რადგან არის, როგორც თქვით, გონიერი. დაჯილდებული ამ გონით. და დაღან ჩვენ წამოვიწყეთ ამ საუბარს, არ გაგძელდა, მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებიც მაინც სკეპტიკურად უყურებდნენ თვითონ აზროვნების ფენომენს. და როდესაც ჩვენ საუბრობთ საერთოდ აზროვნებაზე, არ შეიძლება არ შევეხოთ ისეთ მნიშვნელოვან ნაშრომებს იმანუელ კანტის. აი ის როგორ უყურებდა ამ საკითხს? სალამ კანტს ვიტყვით, მანამდე აი დეკარტე გავიხსენოთ ჩვენ. დეკარტე ცნობილი დებულება რა, მან რა გააკეთა? რომ მიიღო უტყუარი ისეთი შაუალდებულება. აზროვნებ მასშასაზამ ვარსებო. კოგიტო ერგო სუმ. ერგო სუმ. არა, რა არის ეს? ესე იგი, ამი დაასაბუთა მან აზროვნების უტყუარობა. უტყუარობა დაასაბუთა აზროვნების. უტყუარობა და შემისაზეთ მან დაასაბუთა მან ესე არის მოწოდება ადამიანისკენ, რომ ადამიანის არსებობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ის, რომ მან იაზროვნოს. არა, იაზროვნოს ეს ინსტინქტურად თქვენ რაზეც საუბრობთ წეღა. ყველა აზროვნებს. არამედ აქ სხვა აზროვნებაზე ელაპარაკი. და კანტი ამის უკვე უდიდესი შემოქმედია თავი წმინდა გონების კრიტიკაში. მან კრიტიციზმი შემოიტანა. კანტი არის ზუსტად სკეპტიციზმის დაუძინებელი მტერი.
და ამავე დროს დოგმატიკოსიც არავით არ. დოგმატიზმი რელიგიურად და კარგი სიტყვაა, მაგრამ ფილოსოფიურად ძალიან ცუდი სიტყვაა. ანუ ეს არის არათავისუფლება, რომელიც აზროვნებაზე უარის თქმაა. ფილოსოფიაში დოგმატურობა. კანტი აი ამ ესე დოგმატურია, როგორც ძე ამოდის, ჩადის და ვიღებ, მე რომ ამოდის, ჩადის. სინამდვილეში პირიქითაა, ძე დგას ჩვენ უტრიალებთ. აი აზროვნება დეკარტეგარი, რომ ეჭვით უნდა დაიწყოს გონებამ და თვითდაფუძნ თავისთავად უნდა დაეფუძნოს. ეს მე რა გაბსოლუტურებული იღებს გონების ავტონომიის სახეს და წდება იმ თავის მეტა რაციონალურ რელიგიურ ნიადაგს და მე რა ცუდ სახეს იღებს და პრობლემები აქვს ასეთ გონებას. მაგრამ აი ეს სკეპტიციზმის და დოგმატიზმის გადალახვა კრიტიციზმი რა არის, რომ გონება რომელსაც მანამდე ეგონა რომ მე შემიძლია ღმერთი დავასაბუთო ჩემი ფერლო სკოლასტიკა ან რომელიც ეღებდა რომ როგორც არის სინამდვილე ესევე უნდა მივიღო ეს არის ჭეშმარიტი გონებამ გამოიღვიძა ამ ბავშვობიდან გამოვიდა გამოღვიძებული გონება რომელმაც იცის თავისი საზღვრები დასრულია გონება რომელმაც იცის რეფლექსია თავისი საზღვრები მე იქ ჩემზე აღმატებული არსების არსებობას ჩემი პოსტულატების ფარგლებში ვერ დავასაბუთებ იქით ვერ გავდივარ მაგრამ არც ისე არ არის რომ მე არაფერი არ ვიცოდე მე შემიძლია ემპირიულ სინამდვილეში მოიპოვო ცოდნა ეს რაც ვამბობთ, რომლითაც მე ჩემს არსებობას უზრუნველყოფ. და აი, მაგრამ ღმერთი აუცილებელი პოსტულატია ჩემი გონების, ჩემი აზროვნების. ეს რა თქმა უნდა ღმერთი ძალიან შეზღუდული და რაციონალური და გასაბუთებაა, მაგრამ ღმერთი უღმერთობა, რო თქვა რომ ღმერთი არსებობს, ეს არა მარტო გონებისთვის შეუფერებელია, კანტიანოს. არამედ უზნეობაა უბრალოდ. იმიტომ რომ ის გარეშე ვერძნეობა ვერ დაფუძნდება, ადამიანის თავისუფლება ვერ დაფუძნდება. ადამიანს ახასიათებს გაქცევა აზროვნებიდან. უარის თქმა აზროვნებაზე. რატომ ეს შენიშნულია ყველგან? აი, რატომ არ აზროვნეს იმ ელინებმა და რატომ არ აზროვნეს იმ იუდევლებმა, როდესაც ახალი მათ ახალი ჰორიზონტი უნდა გაეხსნა და ისინი თავიანთ დარჩნენ იმ სტანდარტებში. მაინც აი ამ კუთხით, აი ეს კანტის ეს ორი წესულება რა თვალსაჩინო არის საინტერესო. აი რაც გადმოცემს. ნამდვილად რომ ჩვენ ვახსენეთ რა, 60-დან გაძევებულობის შემდეგ ადამიანის აზროვნებაში რაღაც შინაგანი კოლიზია, შინაგანი დრამატიზმი ეგზნობა აი ამ სასრულო ინტელექტსა და რელიგიურ სულსა და ინტელექტს შორის რა მოკლედ ასე რომ ვთქვა. სული და ინტელექტი ერთი აღარ არის ადამიანის. გონება, როგორც პასკალი ამბობს, გონება და გული ეს სხვადასხვა რამე არის. გაყოფილი არის და აი გონების ლოგიკა და გონების შესაძლებლობის ფარგლები და გონების მუშაობის მექანიზმი წმინდა გონება, იმიტომ ქვია, რომ ყოველგვარი ემოციისგან და ყოველგვარი სხვა დამოუკიდებლად ცივი გონება. ცივი გონება. წმინდა ნიშნავს ცივს ამ შემთხვევაში და წმინდა ინტელექტი, რომელიც ოპერირებს, კომპიუტერი რა ფაქტიურად, როგორც ფართო აზრით. როგორ ოპერირებს, მთელი ეს მექანიზმები აქვს ძალიან დეტალურად შესწავლილი და უმაღლეს დონეზე აქვს შესწავლილი. ეს უზარმაზარი გრანდიოზული ქმნილება არის ამ მექანიზმების ასე ვთქვათ არტიკულაცია, წმინდა გონების კრიტიკა, რომელიც ამას რომ ვერავითარ შემთხვევაში მიღმა ამის მიღმა თავი ვერ გავა ადამიანის გონება. გონება შედის თავის საზღურებში, რომელიც იქითაც ის ვერ გადავა. ეს არის წმინდა გონების კრიტიკა. აი, რაც ირაკლი მძანა უბრალოდ ნადრო თქვა, ნუ კანტმა ამ შემთხვევაში სამყარო დაყო ორად რა. ერთი, რომელიც არის ჩემი, ხო? ნოუმენი და ფენომენს უწოდებს ის. სადაც მე შემიძლია ჩემი აზროვნებით ვიმოძრაო და ვაკეთო. ხოლო არის საზღვარი, რომელიც აი ჩემი სფერო არ არის, აზროვნების სფერო არ არის. ეს არის იქით, მიღმური. ანუ ეს არის წვენის სფერო. ანუ მან გააყო ცოდნის სფერო და წვენის სფერო. წვენის სფერო ანუ ღმერთის, ანუ ტრანსცენდენტური, სადაც აი სული, ღმერთი და ასე შემდეგ, რა. ხოლო აი ამის აქით არის ჩემი სააზროვნო. აი სადაც მე ვიმეცნებ საგანს, მაგრამ მე ვიმეცნებ საგანს, აქ ახლა შეიძლება სულ ცოტა სიტყვა ამაზე რომ ვიმეცნებ რას? რეალურად ამ საგანს არა, შემეცნების პროცესში ქმნის კანთან შესამეცნებელ საგანს. არეული იყო რა ცოდნისფერო და ცოდნისფერო და იმით დაბძოდა. არეული რო იყო, იმიტომ იყო ბძოლებიოდა. ახლა იმიტომ ერთმანეთის სფეროში იჭრებოდნენ. კანტმა სწორედ ეს გააკეთა. მან გონებას დაუდგინა საზღვრები და გამოიკვლია გონების შესაძლებლობები. აი ეს არის ბავშვური იყო რა ფილ განო მოკლედ რო ვთქვა. ბავშვურასაკში იყო რა ფილოსოფია. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ახლა სხვა კუთხით მიუდგეთ კიდევ ამ საკითხს. აი ერთი ესეთი გამონათქვამი არსებობს რომ
ესე იგი ფიქრი, აზროვნება არის სერიოზული საქმე. ანუ ეს არის შრომა. ეს არის ღვაწლი. და ამიტომ ცოტა მოიპოვა ისეთი ადამიანი, ვინც ამით არის დაკავებულიო. აი ესეთი ერთ-ერთი გამოჩენილი ადამიანი ასეთ რამესაც ამბობს. ანუ აი ეს ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარია, რაც უნდა გაიაზროს ადამიანმა, საერთოდ დღევანდელმა ადამიანმა, რომ ფიქრი არის საქმიანობის ერთ-ერთი სახე და მას სჭირდება სწავლა. ფიქრი სჭირდება სწავლა, აზროვნება სჭირდება სწავლა და ბავშვობიდანვე უნდა ხდებოდეს ამის გამომუშავება და ამიტომ არის პატრიარქი ძალიან ხშირად ამაზე აქცენტს აკეთებს, ძალიან ხშირად უბრუნდება ამ საკითხს. ხშირად მოუწოდებს მასწავლებლებს, პედაგოგებს, იგივე მოძღვრებს, რომ ასწავლეთ ბავშვებს, ასწავლეთ მოზარდებს აზროვნება. იმიტომ რომ თუ მოაზროვნე არ არის ადამიანი, ასაც ქვია მოაზროვნე მართლა რა, მაშინ მას ის შემოქმედებით უნარები მას დასუსტებულია. ანალიზის უნარი დასუსტებულია. მაშინ ის ჯერ მოქმედებს, მერე აზროვნებს, ან საერთოდ არ აზროვნებს. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი რაც ანვითარებს გონებას, ეს არის კითხვა. ასევე მოვიშველებ ეს გამონათქვამს, რომ ადამიანი წყვეტს აზროვნებას ფიქს, როდესაც წყვეტს კითხვას. ანუ ეს ხარ პირდაპირ გაგებით ეს არ უნდა გავიგოთ, აზროვნებ თქვენ ძანეთ წერა ყოველთვის აზროვნებს, მაგრამ რასაც ქვია აზროვნება სერიოზულ საკითხებზე, აზოგადება რაღაც საკითხებზე, თეორიაზე, რეფლექსია და ასე შემდეგ მიღებული ინფორმაციის კრიტიკული გადამუშავება. ამაში რა თქმა უნდა მას ხელს უწყობს ციგნის კითხვა და ინფორმაციის მიღება, სიღრმე. ანუ სიღრმისეული აზროვნება კიდე სხვა აზროვნება და აი ეხლა ესეთი საკითხი მინდა წამოვიწიო. აი დღევანდელ პირობებში, როდესაც დაჩქარებულია ყველაფერი, როდესაც თავბრუს დამხვევი ტემპია და ადამიანი თითქოს ჩართულია რაღაც ესე იგი ძალიან სწრაფ მდინარებაში ცხოვრებისა, რჩება კიდრო სერიოზული ღრმა აზროვნების და რეფლექსიისა. აი ესაა პრობლემა. 21 საუკუნე, 20 საუკუნის პრობლემა. და 21-ის მიტომედეს. რა თქმა უნდა, ფიქრი და აზროვნება ეს კიუნეულია ძალიან ადამიანისთვის. თქვენ თავიდანვე რო ბძანეთ, мамаო, ამას გაუბრის ადამიანი. ამიტომ გვახასიათებს ჩვენ დილეტანტიზმი. მაგრამ ღრმა აზროვნება იმას ნიშნავს, რომ შენ ხარ პროფესიონალი. ჩვენ პროფესიონალიზმი გვაკლია ამ შემთხვევაში. დილეტანტები ვართ. პროფესიონალიზმი ნიშნავს იმას, რომ პროფესიონალი ყველაფერს არ ისაუბრებს. ის ისაუბრებს იმაზე, რისი პროფესიონალიცა. აი ფიქრი და აზროვნება ღრმა ადამიანს უჭერს. ძნელია, რთულია. აი მამარდაშვილს გავიხსენებ კიდევ, ასეთ რაღაცას ამბობს ერთ ადგილას. ბერძნებს ჰქონდათო საწამებელი იარაღი. ჩამოასხამდნენო, სპილენძისგან გააკეთებდნენო, ზუსტად შენ როგორიც იყავი ისეთ ხატს. აი მე იმაში ვყავიო მთელი ეს იდეოლოგიური წნე სკულის მოსის. აი ასეთ ქვაბში ცაცხლი მქონდაო შენთებული და მე იქ ვიხურკებოდი, მაგრამ მე შევძელიო გასვლა. რით შეძლო მან გასვლა? მე შევძელი ჩემი აზროვნებით გასვლა. აი ეს არის სწორედ აზროვნება, ეს არის მარტივად რო ვთქვა. არა? აზროვნებაზე აზროვნო. ეს რთულესია, მტკივნეულია რა. და ამიტომ ვერიდებით ყოველთვის უფრო სუბუქად გირჩევნია. პატრიარქი ამიტომ მოგვიწოდებ ჩვენ, რომ აი ღრმა ვიაზროვნოთ, ღრმა. კედელი არ არსებობს. რას ნიშნავს კედელი არ არსებობს? კედელი არ არსებობს, თუ შენ ანალიტიკური აზროვნება გაგაჩნია. შუშ შენ თუ კრიტიკული აზროვნება გაგაჩნია. კრიტიკული ჩვენ უცბად ყურს ჭრის და კრიტიკული გონია რომ გაგაკრიტიკებ, მე გაკრიტიკებ და ესაა კრიტიკული აზროვნება. სინამდვილეში სულ სხვა რამე. სულ სხვა რაღაცა კრიტიკული აზროვნება, როგორც ანალიტიკური აზროვნება რა არის. კრიტიკული იყო თუ გააკრიტიკებდი ვიღაცა რაღაცას რო დაწერ და ის უნდა გაგეკრიტიკებინა. კი არ უნდა გააკრიტიკო, კრიტიკა ეს კი არ არის. წამოწიო რა არის მასში. მნიშვნელოვანი. არა, გაანალიზო ის, დაშალო, მე რე გაანალიზო და ააგო ახალი კედელი, მაშინ დაინგრევა. გასასვლელს იზე იპოვი კედელში. აი ჰეგელზე იყო ლაპარაკი, გავაგრძელებ მე რომ ჰეგელს აქვს ერთი ასეთი დიალექტიკის კანონი, ერთ-ერთი უარყოფის უარყოფის კანონი. რა არის ეს უარყოფის უარყოფის კანონი? უარყოფის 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 და ასე შემდეგ. რა უნდა უარყოთ ამდენი ჩვენ? ახლა მიუდგეთ ამას ანალიტიკურად გავანალიზოთ, ხო? წარმოვიდგინოთ სპირალი. არა, სპირალი თვითონ წრე იკრება, მაგრამ მეორე წრე არ ეხება ამ წრეს.
იქ სადღაც წამოიწია წინა პლანზე და ხებულობთ სამბარასავით ამ სპირალს, ხო? ანუ რაღაც დადებითი აქვს ყველა მოვლენას, ყველაფერს. აი ეს დადებითი განვავითაროთ. ხოლო ის ძველი რაც არის ეს მოხსნათ, ის ეძახის მოხსნა შენახვას. აი, როდესაც ჩვენ ასე დავიწყებთ აზროვნებას, ეს არ დიალექტიკური აზროვნება, როდესაც ჩვენ გვაძლევს განვითარებას, აზრისას. აი, ეს უნდა ჰეგელს ეჩვენებინა. არა მარტო აზრის ამ შემთხვევაში, სოციალურშიც გადააქვს ის უარყოფის უარყოფის კანონი. მაგრამ რადგან ჩვენ ვსაუბრობთ დღეს ღრმა აზროვნებაზე, ანუ საერთოდ აზროვნების ფენომენზე, აი ამიტომ მოვიყვანეს მაგალითი. ესე მოხსნა შენახვის პრინციპი. ესე იგი, რაც საჭირო არ არის, უარგისი არ მინდა ვიხმარო, ხო? ის გადავდოთ გვერდ. ხოლო აი რაც არის მნიშვნელოვანი, ის ვითარდება. ის ვითარდება და მიდის ზე. ზეასვლა კი ნიშნავს უკვე ჭეშმარიტებისკენ სვლას. ადამიანი ეს არის, არა? საერთოდ ღრმა აზროვნება ნიშნავს უფალთან მისვლასა. რო გავამარტიო საქმე. პატრიარქი ამას ამბობს. აი სუნდო და პატრიარქზე თქო. ამას ამბობს ბიბლია, აი რა გითხრით, თქვა უგუნურმა გულსა შინათვის არ არის ღმერთი. ანუ ის უგუნური შეიძლება ძალიანაც მიწიერი ლოგიკით ჭკვიანი ჩანდა და შეიძლება განაციგნიერიც და შეიძლება მოაზროვნოს, მაგრამ საბოლოოდ უგუნებობა მისი იმაში გამოიხატა, რომ ის უფალს ვერ ცნობს. უფლის ვერცნობა უკვე ნიშნავს, რომ აზროვნება სწორი მიმართულებით არ მიდის. ესე იგი, აზროვნება კი არსებობს, მაგრამ ეს არის რეალური აზროვნება არ არის, ნამდვილი ჭეშმარიტი აზროვნება არ არის. ხელს უწყობს თუ არა აზროვნებას თანამედროვე სიტუაცია? დე. ხალხსა თუ არ ყოფით თუ არ უწყობს, ხელს უწყობს კი არა? კრძალავს. სიტყვა დეკრეტით არა, მაგრამ რეალური სულიერი სიტუაცია კრძალავს. იმიტომ რომ არაფერში არ ჭირდება ესა. პირიქით ხელს უშლის ამ სამყაროში მის წარმატებაზე. იმიტომ რომ ეს წარმატება აგებულია დღეს საბაზრო ეკონომიკაზე და თვითონ ცოდნამაც სულიად დაკარგა ის კათარსისული ფუნქციაც დაკარგა და განმათავისუფლებელი ფუნქციაც იქცა საქონლად და ძალაუფლების იარაღად. ამიტომ როგორც კი აი ესეთი ტიპის აზროვნებას, ანუ აზროვნებას საკუთრივი აზრით იწყებ, მაშინ ვერ ხელს გიშლის შენ აი ამ გზაზე წარმატებაში შენ და არანაირად ესე იგი სასარგებლო არ არის. ხო და აი ამ მაგრამ საბოლოო ჯამში რომ კაცობრიობას ამ საიტი თვითმოსულობისკენ რომ მიყავს, იდეალისტი ხდები ბჭყალებში. ფაქტია და ამიტომ არის რომ ბავშვობიდან საჭიროა რომ განათლების სისტემამ ეს არსებითად გაითვალისწინოს. ანუ თანამედროვე განათლების სისტემა მთლიანად აგებულია ინტელექტის განვითარებაზე, ოღონდ არა სულიერ განვითარებაზე. რატომ? იმიტომ რომ ერთმანეთთან აი როგორც თქვი ეს სამწუხაროდ ადამიანი ეს ორი ასპექტი ადამიანისა ისევ დაპირისპირებულია ერთმანეთთან. და ძალიან სტრაფცვალებადი გარემოა, ხო? ცოდნის თვითონ ინდუსტრია, ცოდნე როგორც აი რაღაცას აწარმოებ, ასევე ცოდნასაც აწარმოებთ. წარმოდნის წარმოება მიდის და ამას რომ მიყვე, ამის დროს არ გიტოვებს და ამიტომ მას საჭირო რომ აი განათლების სისტემამ ეს ვითარება გაითვალისწინოს და მარტო ცალსახა ასე ვთქვათ კომპიუტერული ტიპის ცოდნაც არ არის, კომპიუტერული ტიპის ოპერაციების შესწავლაზე არ იყოს მარტო გადასული. კიდე რა გველოდება ჩვენ უახლოს 25 წელიწადში ეს ჯერჯერობით პროგნოზირება ძნელია განვითარებას აიწავა ტექნიკური ტექნოლოგიების განვითარება, იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არის უკვე თვითონ ცნობიერების მოდელირებაზე, რომ ცნობიერების ინფორმაციას კომპიუტერიზებული იქნეს და საერთოდ კიბორგულ ვითარებაზე და საერთოდ ადამიანის გადალახვაზე ლაპარაკი უკვე. ისეთი მიმართულებით შეიძლება წავიდეს ეს ტექნოლოგიების განვითარება, ეს ორგანოების გადანერგვა და რაღაც ხელახალი გენოინჟინერიით მოდელირება და კლონირება, ხო ეს რა შედეგებს გამოიწვევს? ამის პროგნოზირება ძნელია. ამიტომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, ღრმა აზროვნება ძალიან საჭირო არის ახლა, იმიტომ პატრიარქს ეს აწუხებს რა თქმა უნდა. მას ხომ მზა რეცეპტები ეძლევა უკვე და ის არ აზროვნებს. ხო, ადამიანი აღარ აზროვნებს, იმეცნებს ტელევიზორს. არ აზროვნებს, არ არის საჭირო. კი, აი ეგ არის ზუსტად. არ არის საჭირო თუ ხო? არა, არ არის ფალებში. აი ხელსუშლის. ხელსუშლის, აი ესე ვიტყოდი რომ ასეოს ესე კიდე ესეთი აზრი რომ კარგად ცოტა კალგერებული თარგმა, კარგად ავსებულ გონება ჯობია კარგად მოწყობილი მოწყობილი გონება. ანუ ეს რას ნიშნავს? ესე იგი უსისტემო ჩაყრილი ცოდნა,
ზე უკეთესია რომ აი ეს ცოდნა შენ კონდეს კარგად დაალაგებული შესაბამისაროებს და გააზრებული. ეს სწორედ აზროვნებასთან არის დაკავშირებული. ანუ კარგად ვერ მოეწყობა გონება თუკი შენ არ ვერ აზროვნებ კარგად და თუკი შენ ამას ვერ აკეთებ და აი თქვენ რასაც შეეხეთ აი მომავალზე როცა საუბრობდით რა მომავალში რა იქნება და განათლებასთან მე ვფიქრობ რომ სწორედ აი ეს ეპოქა, როდესაც როცა იქნება ხა ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ანტიქრისტეს ეპოქა და ანტიქრისტეს თაყვანისმცემლის საზოგადოების საზოგადოება იქნება სწორედ არა მარტო არასულიერი, არამედ არამოაზროვნეც. ზუსტად. არამოაზროვნე, რომელიც ამას მიიღებს. ანუ ეს ის ეთყობა იქ იმ დროს უკვე ამ აქეთ მიდის კაცობრიობა. აი ქეთ აქეთ მიდის ეს რომ აი აზროვნება მას არ ქონდეს. რასაც ქვია აზროვნება, აი კრიტიკული აზროვნება, მსჯელობის უნარი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სხვაგვარად ის ბევრ ამეს გაიგებდა, ბევრ ამეს შეიმეცნებდა. მაგრამ თუ კაცობრიობა მიაჩვიეს სტერიოტიპებით, კლიშეებით, ესე იგი აზროვნებაც აღარ ქვია ამას უკვე ეს მიღება. არა, ოპერირება ხდება რაღაც კარკულაციური ოპერაციებზე არის და ლაპარაკობენ ახლა ხელოვნური ინტელექტზე ლაპარაკობენ. ხელოვნური ინტელექტის ძალიან რომელიც აჯობებს ადამიანის ინტელექტს, ბევრად აჯობებს ამ ოპერაციებში. და აბა რაღაც საჭიროა მას შენაზროვნება. ხო, ის არ აჯობებს გაკეთოს სასაზღვრო, მაგრამ ჩვენ უნდა გვავიწყდება რომ ადამიანი ღვთისქრილება არის, ანუ აქ ღმერთს ვერასოდეს ვერ გადააჭარბებს ადამიანის ქრილება, ანუ ანთროპოლოგიასა და თავისუფლების მოდელირებას ვერ მოახერხებლი. მაინც თავისუფალია ფუნდამენტში. მარტო თავისუფლების არა, ადამიანის აზროვნებაში არის რაღაც ისეთი, რასაც ხელოვნური ინტელექტი ვერ შეძლებს. იმიტომ რომ იქ უფალი, აი ხა უფრო კარგად რომ გამომარტო ეს ერთ მაგალითს, ერთეთი წმინდა мама, წმინდა პეტრე და მასკელი. ამბობს ასეთ რამეს, რომ აზრი არის სამი სახის. ერთი ღვთაებრივი, ანუ ღვთისაგან შეგონებული, ერთი დემონული, ანუ ეშმაკისგან შეგონებული და მესამე ეს არის ადამიანური. ადამიანი თვითონ რაღაცას გა. რა თქმა უნდა, ქრისტიანის მოვალეობა როთ ის აზრი რაც მას უჩდება, რაც შეიძლება უფალთან იყოს დაახლოებული. ანუ აი ეს უნდა ვიცოდეთ, გვახსოვდეს, რომ ხშირ შემთხვევაში აზრი, რომელიც ჩვენს გონებაში ჩდება, სულთან ჩვენი აზრიც არ არის. ანუ რაღაცა ჩვენ აზრი გიგვიჩდება, აი თქვათ ფიქრდება რაღაცა აზრი, თქვათ ცოდვის ჩადენის. და ადამიანს გონია რომ აი ეს მოიფიქრა მან და კარგად მოიფიქრა, მაგრამ ამას ეშმაკი უჩურჩულებს მას. და ადამიანის მოვალეობა ის არის, რომ ეს აზრი გაარჩიოს, ცუდი აზრი განაგდოს, კეთილი აზრისკენ წავიდეს და აქ ერთ პატერიქს მოვიდან ეპისკოპოსი ნიფონტი ხედა ხილვა. ორი ადამიანი მუშაობდა და მუშაობენ ეს ორი ადამიანი და ის ხედავს იმას, რასაც ვერ ხედავენ ეს ადამიანები და ვერ სხვა. რომ ერთთან მივიდა ეშმაკი და რაღაც უჩურჩულა ყურში, მერე მეორესთან მივიდა რაღაც უჩურჩულა ყურში და ამათ მუშაობას თავიდანლებდა და ჩხუბი დაიწყეს ერთმანეთში. ანუ აი ეს სულიერი ხედვის გარეშე, რელიგიური ხედვის გარეშე, რა თქმა უნდა, ვერც აზროვნების ფენომენს ვერ ჩავწვდებით ჩვენ ბოლომდე და ვერ გავიაზრებთ ამას. ეს რა არის და რატო ხდება? შეიძლება ისეთი აზრი მოვიდეს ხანდახან, რომ ეს აზრი წესით აი არალოგიკურიც არის. და აი ამ ერთ რამეს გეტყვით, აი ისეთი ადამიანები, რომელიც ღვთისმცნებები ცხოვრობენ და მიყვებიან უფალს, ასე ვთქვით, უფლის მორჩილებაში არიან, რა ვიცი, აი ეს შეიძლება თანამედროვე ქრისტიანთაგანაც ზოგიერთებს გამოუცდიათ და ხა წმინდა მამებთან უფრო მეტად იყო ეს, რომ ის მერე, როდესაც დგება რაღაც არჩევანის წინაშე, რაღაცის წინაშე, რა მოიმოქმედოს, რანაბიჯი გადადგეს ეს თუ ის, რაღაცას ძალას მისი აზროვნება მიყავს სწორი გადაწყვეტილებისგან. ეს უბრალოდ დაებრივი. ეს აი ეს არის ხო. სინათლეა ადამიანში ღმერთის. მაშინ როდესაც შეიძლება თუ ახლა მიწერა თუ ავიღოთ ობიექტურად შეიძლება ეს ადამიანი თავის ინტელექტის სიძლიერით შეიძლება ჩამორჩებოდეს ვიღაც ადამიანს ბევრად. ეს გადაარჩენს ადამიანს რომელსაც მეტი ინტელექტი აქვს, თქვა შეუძლია, თქვა კარგი მათემატიკოსია, კარგი პროგრამისტია, რაღაც შეიძლება თუნდაც უცხოენების შესანიშნავი სპეციალისტია, პოლიგლოტია, მაგრამ ბიზნესმენი კი. მაგრამ აი აქ უკვე მეორე ადამიანის, ქრისტიანის, ქრისტეს ღვთისმიერი ადამიანის აზროვნებაში უკვე უშუალოდ უფალი ერთვება და სწორი გადაწყვეტილებას
მისკენ მიყავს, მაშინ როდესაც იმ მეორე ადამიანს შეიძლება აბსოლუტურად უგუნური გადაწყვეტილება მიიღოს. იგივე თავისთვის საზიანოც და სხვისთვისაც საზიანო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. აი კიდევ ერთი რამ ახალ ამაზე შევჩედით. წმინდა თეოფანე დაყუდებული განმარტავს ხაც წმინდა მიქაელ თავარანგელოზი როგორ თელას ეშმაკს. ისას. და ამბობს რომ აქო ესო გონების ხატია. მიქაელ თავარანგელოზიო გამოხატავს ღვთაებრივ გონებას, ღვთაებრივ ну ჩვენ ახლა შეიძლება დავამატოთ ღვთაებრივ აზროვნებას. და ეს ბოროტი რომელიც ითელება ეს არის სწორედ ეშმაკიული აზროვნება და ღვთაებრივი აზროვნებით უნდა გაითელოს ეს ესე ვთქვათ გადაიფაროს, მოიშოროს, გაიწმინდოს ადამიანის გონება. ანუ შემთხვევითი არ იყო ახლა წმინდა სერაფის არველი ამბობდა რომ წმინდა წერილით წმენს გონებას. ეხა ძნელი ეს მასალას ადამიანს აუხსნა როგორ წმენს გონებას წმინდა წერილი, მაგრამ წმენს ხო ვიცით ეს ეგეთი შეიძლება ხმა მიცელდებოდეს რომ ქრისტიანობაში წინსვლა ნიშნავს ინტელექტში უკუსლას. ეს არის ძალიან ღრმა შეცდომა. იმიტომ რომ როგორც ერთი ფილოსოფოსი ამბობს და თეოლოგი, ესე იგი არამოაზროვნე ქრისტიანი ეს ნონსენსია უბრალოდ. ქრისტიანი ნიშნავს სწორედ ფუნდამენტურ აზროვნებას, აზროვნებას საკუთრივი აზრით. იმიტომ რომ ის ახდენს სწორედ ამ ადამიანის აი იმ ასპექტის შემოტანას მის ასე ვთქვათ ოფიერების სტრუქტურაში, რომელიც ის არის საკუთრივ ადამიანი. და ამიტომ აზროვნება და ქრისტიანობა მოაზროვნე რელიგია, ქრისტიანობა არის ჭეშმარიტი რელიგია, რამდენიც მოაზროვნე რელიგია. შეიძლება ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგან თავისუფლებს გეონება. ვესალმებ მე დღევანდელ გადაცემას და მეტნაკლებად რაღაცა ვთქვით ამ აზროვნებაზე და მე მოსურნე ვიქნები თუ საზოგადოება აზროვნებაზე დაიწყებს აზროვნებას. რადგან აზროვნებაზე აზროვნება არის ჭეშმარიტები ძიება, ჭეშმარიტება კი ფალი. ანუ ჩვენ ამით მაცხოვრის გზაზე ვივლით. დიდი მადლობა მომალ. აი ხარეთ. ჩვენი გადაცემა დასრულდა, ჩვენ ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენ დღეს საუბრობდით აზროვნების, რომ აზროვნების უნარის შესახებ და ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონები დემურჯალოღონია და ირაკლი ბრაჭული. გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. მე გემშვიდობებით, კარგად გზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.